BMG წარმოგიდგენთ. საქართველოს პარლამენტში დარეგისტრირებულია ცხოველთა უფლებების დაცვაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების საკანონმდებლო წინადადებანი მათი ნაწილის ადამიანის კომპანიონ ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ ახალი კანონის პროექტისა და თანამედროვე კანონებში ცვლილებების შეტანის შესახებ. რაც გულისხმობს ეს კანონპროექტი და რა ვითარება ამ მხრივ დღეს ქვეყანაში, ვინ თუ არა ნინი ლონგურაშვილი გვერდება ამ თემაზე ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად დილამშვიდობის მივესალმები შენსტუმრებს. დილამშვიდობისა, რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ პარლამენტში რეგისტრირებული საკანონმდებლო წინადადების მიზანი ერთია, ადამიანის კომპანიონ ცხოველთა დაცვის გარანტიების შექმნა. ამაზე ბევრი გვისაუბრია, აქციებიც ყოფილა სხვადასხვა არასამთავრობოებს შორის კონფლიქტიც, თუმცა მისი განხილვა მაინც პირველი მოსმენით საკომიტეტო განხილვის ეტაპზევე გაჩერდა. იქამდე სანამ სტუმრებთან გადავალ, მცირე სტატისტიკა მინდა გავაცნო მაყურებელს. ჯერ კიდევ 2007 წლიდან დაიწყო უზედამხედველო ცხოველებზე დევნა. თუმცა იმ დროს ეს არ გულისხმობდა მათ კარგ ბედში ჩავარდნას. შეფასება დებიუტი, რომელმაც იმ დროის საქართველოში ძაღლებზე ომი გამოაცხადა, ყველა განწირული იყო სიკვდილისათვის და ამას ადასტურებს ის მასალები, რომელიც საქმიან დილას ექსკლუზიურად აქვს მოპოვებული. ამ ყველაფერს კი ხელს აწერს შეფასება დებიუტის ხელმძღვანელი ნუგზარ ბოლქვაძე და იმ დროის მერიის თანამშრომელი დავით სადათერაშვილი. იმ დროის სტატისტიკა არის ასეთი. 2008 წლის 24 დეკემბრიდან 2009 წლის 29 იანვრის ჩათვლით შეფასება დებიუტის ძაღლმჭერების მიერ იზოლირებული იყო 1409 ძაღლი. აქედან ევთანაზია ჩაუტარდა 1400 და ლეშის გაუნებელყოფა ჩაუტარდა 900, ანუ გადარჩა 0. იგივე სამსახურის მიერ 896 ძაღლი დაიჭირეს, აქედან ევთანაზია ჩაუტარდა 892, ლეშის გაუნებელყოფა 3 ერთეულს და გადარჩა მხოლოდ 1, რომელსაც ჩაუტარდა მხოლოდ კასტრაცია. ეს ხდებოდა მუდმივ რეჟიმში და ეს იყო მათი პოლიტიკა. დღევანდელ საქართველოში ვითარება შეიცვალა თავისთავად უკეთესობისკენ, მაგრამ სასურველამდე კიდევ ბევრია. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ევროპის სტანდარტს მივუახლოვდეთ. ამაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენთან ერთად არიან მარიამ ჩხეკვეშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის ვეტერინარული კლინიკის ხელმძღვანელი და ია ჩხენკელი, საქართველოს ცხოველთა დაცვის ფედერაციის იურისტი და ასევე ცხოველთა უფლებადამცველი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის ეთერში. ვსაუბრობთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ცხოველების უფლებების დაცვა და არა მათი წამება, რომელიც საკმაოდ ხშირია, მით უმეტეს ბოლო პერიოდში, იგივე ბავშვების და თუნდაც მოზარდების მხრიდან. ია, დავიწყებთ თქვენთვის, რომელ კანონპროექტთან გვაქვს საქმე, რომელიც ეხლა შევიდა პარლამენტში, რამდენად მოაგვარებს ეს პრობლემას დღეს არსებულს საქართველოში? კანონპროექტი ადამიანის კომპანიონ ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ დარეგისტრირებულია პარლამენტში, განხილვის პროცესი ჯერ არ დაწყებულა. თავისთავად ეს უკვე გადადგმული ნაბიჯი არის ცხოველთა საკეთილდღეოდ. არავინ არ დაობს, რომ აუცილებელი არსებობდეს კანონი, თუმცა ამ კანონში არის რიგი ხარვეზები, რომელიც შესაძლოა უფრო გააუარესოს მათი მდგომარეობა და ამ საკითხზე საკმაოდ სერიოზული მუშაობა მოგვიწევს უფლებადამცველებს მომავალში განხილვების ეტაპზე. თუმცა აქამდე ადრეც დაახლოებით 2 წლის წინ გვიმუშავია, შენიშვნებიც მიგვიწოდებია იგივე კანონპროექტთან, იგივე იმ სამ არასამთავრობოსთან, რომელმაც შეიტანა ეს კანონპროექტი. რა შენიშვნებია? არსებობს თუ არა ალტერნატივა იმ ხარვეზებზე, რომელიც აი ამ კანონპროექტში არის ჩაწერილი? კი, შენიშვნები ამ 2 წლის წინ ჩვენ ვიმუშავეთ დაახლოებით 12 არასამთავრობომ და კიდევ ფიზიკურმა პირებმა, ცხოველთა მოყვარულებმა და დამცველებმა. ეს შენიშვნები დარეგისტრირდა პარლამენტში და ამ ახალ ვარიანტში არის რამოდენიმე შენიშვნა გათვალისწინებული, თუმცა ისევ და ისევ მხოლოდ მათი აზრით რაც იყო საჭირო, ესენი არის გათვალისწინებული და ანუ საჭირო არის აუცილებელი არის თანამშრომლობა და ერთად მუშაობა, რადგან მივიღოთ ის, რაც ნამდვილად დაიცავს ცხოველებს და არა უბრალოდ კანონი კანონისთვის. მარიკა, როგორც ვეტერინარი, გითხარი, რა ხარვეზები არის აი ამ კანონპროექტში, რა არის შესაძლებელი? როგორც ვიცი, არის ისეთი მუხლები შეტანილი, რომელიც არის ორაზროვანი და ორაზროვნებას რო თავი დავანებოთ, ვეტერინარული კუთხით არის ისეთი მუხლები ჩადებული, რომელიც რეალურად ვეტერინარულ კანონმდებლობას ეწინააღმდეგება, მაგალითად ადამიანებისთვის და ცხოველებისთვის საშიში დაავადებების შემთხვევაში, თქვათ, ცოფზე საეჭვო თუა ცხოველის ვეტერინარულ კლინიკაში მოთავსება, ეს არის არარეალური, იმიტომ რომ ის კლინიკა მაშინ დაიხურება 3 თვიან კარანტინზე, ეს არც არავის აწყობს და კანონმდებლობით
რითაც არ არის დასაშვები, გარდა ამისა, იგივე ამ კუთხით, როდესაც ჯანმრთელობის საკითხს ეხება, ერთ-ერთი მუხლი წერია, რომ მსგავსი ცხოველები ევთანაზიას ექვემდებარებიან, რაც კატეგორიულად გამორიცხულია ცოფთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ჩემთვის, როგორც ცხოველთა დამცველისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია არ იზღუდებოდეს არც ადამიანი და არც ცხოველი. თავისთავად ორივე საკითხი განიხილება აქვს და როდესაც ადამიანს უწერ რომ 1000-ზე მეტი ცხოველი არ უნდა ყავდეს, მაპატიეთ და 10 ჰექტარი მიწა თუ მაქვს, 10 კი არა 100 მეყოლება და რატომ არა? ამ შემთხვევაში უნდა განმისაზღვრონ, ხო? იგივე აქ არ არის ჩამონათვალი თუნდაც იმისი, ვთქვათ, როდესაც ცხოველების გამრავლებას ეხება, ლიცენზია კარგი გასაგებია, ეს ლიცენზიები მთელ მსოფლიოში ძალიან ძვირი ღირს, იმისთვის რომ ადამიანმა გაამრავლოს ცხოველი, მაგრამ არ არის საუბარი იმაზე, როგორ უნდა მოწმდებოდეს თუნდაც ის ცხოველი, დისპლაზიური ცხოველების გამრავლებას აქვს, არ ვიცი, კატასტროფული მაჩვენებელი, მარტო იმიტომ რომ გაამრავლონ, ხალხის ცნობიერებაზე საერთოდ არ არის ლაპარაკი და თქვათ ბრიტანეთში განსაზღვრულია და ბევრ ქვეყანაში რომ 2 წლიდან 6 წლამდე ხდება ცხოველის გამრავლება, აქ არ არის საერთოდ ამაზე დაკონკრეტება, მაშინ ესე იგი შემიძლია მე გავამრავლო 11 წლის ძაღლიც, რომლისთვისაც ჯანმრთელობისთვის ეს საკმაოდ სარისკო შეიძლება, ხო, იყოს. ან იგივე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ამას წინათ იყო და შენთანაც ვიყავი ეთერში, რომ ვილაპარაკეთ ევთანაზიაზე და აქ წერია რომ ცხოველის მოკვდინება მხოლოდ ვეტერინარული საშუალებებით შეიძლება, როდესაც ცხოველი შედარებით მსუბუქ, ანუ არ განიცდის ტკივილს, ხო? მაგრამ საქართველოში არ არის ესეთი ვეტერინარული მედიკამენტები და მაშინ რა ვქნათ, როდესაც ცხოველი საკმაოდ ძვირია და კი და ამ შემთხვევაში, ხო, თუნდაც ძვირია, შეიძლება ვერ გაწუდეს ყველა ვეტერინარი და ამ შემთხვევაში მაშინ რას ვაკეთებთ? ანუ რო ვზღუდავთ, გასაგებია აქ ინგლისური მარილის მაგნეზიუმის სულფატზე იყო საუბარი, იმიტომ რომ თქვა შესაძლებელია ამის შეზღუდვა უნდათ, მაგრამ არსებობს ადამიანების პრეპარატები, რომლებსაც ისედაც ყოველდღიურ ცხოვრებაში საქართველოშიც და საზღვარგარეთაც ვიყენებთ და ამ კუთხითაც შესაძლებელია აბსოლუტურად ჰუმანურად მიუდგეთ ამ საკითხს და გამოვიყენოთ ეს პრეპარატები. ნუ, აიცით რა არის, ჩემი აზრით, ხო, გასაგებია რომ სამი ორგანიზაცია დაჯდა, გაცილებით უკეთესია 15 მჯდარიყო, აქეთ 12 და იქით 3 და პლუს ყოფილიყო ეს ყველაფერი შემუშავებული პროფესიონალებთან ერთად, იმიტომ რომ ვეტერინარული კუთხე არ არის სამი არასამთავრობოს მხრიდან მოხდა მხოლოდ ამ კანონპროექტის შეტანა და არ მოხდა ეს რაღაცა ეს კომპლექსურად და ბევრი არასამთავრობო მათ უნდა ვკითხოთ. მათ უნდა ვკითხოთ? კარგი, მე მაინტერესებს ია, თქვენთან მაქვს კითხვა, არსებობდა 259 მუხლი და არსებობს, თუმცა უმოქმედო და არასდროს არ ყოფილა ამ მუხლის გამოყენება, რომელიც სასტიკ მოპყრობას ეწინააღმდეგება ცხოველის მიმართ. ეს კანონპროექტი მათ შემდეგ რაც დარეგისტრირდება და სრულ სახეს მიიღებს, ამოქმედებს 259 მუხლს. როგორ არის იცით, საერთოდ კანონში სამწუხაროდ არსებობს მუხლები, რომელსაც ჩვენი იურისტები ეძახით მკვდარ მუხლებს, ანუ არასოდეს არ უმოქმედია ამ მუხლს და რა ხდება? ზოგადად კანონი უნდა იყოს აუცილებლად კომპლექსური. არ შეიძლება იყოს ერთადერთი მუხლი, რომელიც სასტიკ მოპყრობას ეწინააღმდეგება. რა თქმა უნდა, ეს კანონპროექტი, როდესაც მიიღებს კანონის სახეს, თავისთავად შევა რიგ სხვა კანონებში ცვლილებები, მათ შორის სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლზე ემატება პუნქტები, მკაცრდება თავისთავად, ასევე საგადასახადო კუთხით შედის ცვლილებები, შედის თვითმმართველობის კუთხით და სხვა მრავალ კანონში. ახლა ჩამოთვლით დროს აღარ წავიღებ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რატომ არ შეიძლება მივიღოთ კანონი ასეთი სახით. პირდაპირ სათაურში აღნიშნავ, ბევრი რო არ ვილაპარაკო, ადამიანის კომპანიონ ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ კანონი კომპანიონ ცხოველში განსაზღვრაეს მათ რომ შედის მხოლოდ ძაღლი და კატა. და პირდაპირ წერია, ეს კანონი არ ვრცელდება შინაურ ფერმერულ და გარეულ ცხოველებზე. ანუ რა გამოდის, ვიღაცას რომ მოუნდეს ვირი აწამოს ან ცხენი, ეს კანონი არ ვრცელდება. მოქმედებს. თუმცა ამას არ შეძლია 259 მუხლმა არა. რადგან ვიღებთ ორგანულ კანონს და ამ კანონში პირდაპირ წერთ რომ ეს კანონი არ ვრცელდება შინაურ და ფერმერულ ცხოველზე და გარეულ ცხოველზე, ესე იგი გამოდის რომ ნებისმიერ შეუძლია ნებისმიერი სახით აწამოს დაუშვათ ღორი. და ჩვენ ყველა ვიცით საქართველოში როგორი ძალიან ცუდი ტრადიციები გვაქვს, ხო? ღორის და აკულის და ასე შემდეგ. არავინ არ ვამბობ ცხრის, რა თქმა უნდა, რომ დაუშვათ ფერმერული თვალსაზრისით კუთხით არ გამოვიყენოთ ცხოველი, მაგრამ რაღაცა სტანდარტები უნდა არსებობდეს ამ ცხოველის და აკულის და შემდეგ მოხმარების. ანუ პლუს 259 მუხლში ძალიან მწირია ინფორმაცია, ამიტომ ვერაფერს ვერ დაარეგულირებს.
საერთოდ არასოდეს არ გამოყენებულა ეს მუხლი და სამართალდამცავებმა არც იციან როგორ უნდა გამოიყენონ ეს მუხლი. მე მქონია ეს შემთხვევა, რომ მე თვითონაც მიმართია პოლიციისთვის, მაგრამ მოქმედოდ თვითონაც არიციან, ზოგჯერ არიციან საერთოდ ამ მუხლის არსებობის შესახებ. მე თვითონაც რომ დამჭირდეს, მადლობა შეიძლება თქვა რომ არ შევსწრები ვარ პირადად მე ცხოველის წამებას, მაგრამ რომ დადგეს ის ფაქტი, რომ დამჭირდეს ამ მუხლის გამოყენება, პრაქტიკულად უტოპიამდე მივდივარ. არ ვიცი საიდან დავიწყო. კი, გასაგებია პატრულის გამოძახება, მაგრამ ფაქტის კონსტატაციას, აი გუშინ მაგალითად ვარკვევდი გადაცემაში მოსვლამდე, თუ აკეთებს, თუ ახდენს აღსრულების ეროვნული ბიურო, ხო? მათ ეკუთვნით ფაქტის კონსტატაცია. არიციან როგორ უნდა გააკეთონ. ამიტომ არის საჭირო კომპლექსური კანონის მიღება, აუცილებლად. და ბოლო კითხვა მაქვს, ასეთი სახით მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ხარვეზია, შენიშვნები აქვს საკმაოდ ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციას, მიიღებს თუ არა პარლამენტი ასეთი სახით კანონს და შესაძლებელია თუ არა უფლებადამცველები არასამთავრობო ჩაერიონ კანონის შეცვლაში, იქამდე სანამ სრულ სახეს მიიღებს. მადლობა. ჩვენ გვაქვს ალტერნატიული კანონპროექტი, რომელზეც 2 წლის წინაც ვიმუშავეთ საკმაოდ დიდმა ჯგუფმა და ეხლაც მივეცით კანონპროექტის. ჩვენ შენიშვნებზე ვიმუშავეთ, ეხლა უკვე მივეცით კანონპროექტის სახე და დღეს თუ არა ხვალ სავარაუდოდ, მაგრამ მე მგონია რომ დღეს უკვე უნდა დაარეგისტრირდეს პარლამენტში, როგორც ალტერნატიული კი, ზუსტად რომ დაემთხვა, ალტერნატიული კანონპროექტი და განხილვების პროცესში უკვე სრულუფლებიანად ჩართულები ვიქნებით პარლამენტში სესიებზე. არ შეიძლება კიდევ ვიმეორებ კანონი მივიღოთ კანონისთვის. ეს კანონი უნდა იყოს მოქმედი და კანონმა უნდა დაიცვას ცხოველების უფლებები. თავისთავად, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა რომ ცხოველების უფლებებისთვის ბრძოლობთ თქვენ, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი არის პრობლემა ამ კუთხით. მე კი მაყურებელს ძალიან მოკლედ საერთაშორისო პრაქტიკას გავაცნობ. ცხოველთა უფლებები საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით რეგულირდება როგორც ცალკე სპეციალური კანონებით, ასევე ნაწილობრივ. სისხლის სამართლის კოდექსით და მაგალითად ავსტრიაში პირს, რომელიც ტკივილს აყენებს ძლიერი შიშის ქვეშ ამყოფებს ან არასათანადო დუბლის, ცხოველს ეკისრება ჯარიმა 7500 ევრომდე, ხოლო დანაშაულის განმეორების შემთხვევაში 15000 ევრომდე. საქართველოს შემთხვევაში კი ჯარიმა არც მეტი, არც ნაკლები 8 არია. ხოლო განმეორებითზე იქ მისვლაზე თავს აღარავინ აღარ იწუხებს. ამიტომ ჰაერივით საჭიროა ქვეყანას კონდეს კანონი, რომელიც იცავს ცხოველს და არა მარტო ბოლო პერიოდში ყველაზე კარგად ჩანდა ბავშვებისა და ზრდასრულების მიერ ცხოველის წამება, მოკლა და ასე შემდეგ. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და მის სტუმრებს საინტერესო თემის, საინტერესოდ გაშლისთვის, მიმოხილვისთვის და არწმუნებული ვარ, რომ ამ საკითხზე კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ საქმიანი დილის ფარგლებში და არა მხოლოდ თუმცა რომ პროექტი, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში მუშავდება, ძალიან ბევრი საკითხის დახვეწას საჭიროებს, როგორც მოვისმინეთ და ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ ბევრ საინტერესო მოსაზრებას გაუზიარებთ ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა BMG-ს მკითხველებს.